გამარჯობათ, მოგესალმებით. მე დღეს გასწავლით საიტს, საიდანაც შეგეძლებათ ეგეთ წოდებული პირატული დაკრეკილი თამაშების გადმოწერა კომპიუტერში. თან ამავდროულად უნდა ქონდეთ დაყენებული პროგრამა სახელად ტუტორენტი. აი, შეხოთ გუგლში ჩაწერთ. მე არასოდეს ჩავწერე, მაგრამ აი ასე ეწერება ტუტორენტ. აი ასე. შეხოთ ამ საიტზე. დააწყებით აი ამას. Get tutorial for Windows. დააწყებით და გადმოიწერთ აი უპასო ვერსიას, რომელიც სამუდამოდ დაგრჩებათ, დაინსტალირებთ. დააწყებით და აი რა, გადმოწერაც დაიწყება. ინსტალაციის პროცესი ადვილია, უბრალოდ ყველაფერს დააჭირეთ და დაეთანხმებით. ახლა კიდევ განახებთ საიტს, საიდანაც მივიწერ დაკრეკილ თამაშებს, მეწოდებული პირატულ ვერსიებს თამაშების. აი საიტის სახელწოდებაც კარგად დააკვირდით, skidrow-reloaded.com. როგორც ხედავთ, შევდით საიტზე. ხანდახან საიდერე შევდა დავაკლიკებთ, აი ნახეთ, ძალიან რეკლამას აგდებს ბევრს, მაგრამ არ შეგიშინდეთ. ვირუსიანი არ არის, აი ნახეთ, ეხაც რეკლამა მოაგდო. აი რომელიმე ჰომს, დავწერთ ჰომს. აი ხანდახან ხოლმე შევდოთ საიტ ურევს. ან ხანდახან რეკლამი ჩამოვარდება ასეთი სულელური. მაგას არ მეხციოთ ყურავთ. აი ნახეთ, შევალთ ამ საიტზე, ეს არის თავარი გვერდი. როგორც ხედავთ, აქვე აწერია upcoming games. აი ახლა აქ თვითონაც მიხვდები, წერია თამაშების გამოსვლის დრო, თარიღი, ამდენხანში დაიდება ამ საიტზე ესა და ეს კონკრეტული თამაში. უკეთ რეკლამებს მებძვით. ეს თამაშები კიდე უკვე აი ჩამოთვლილია, რაც უკვე დაკრეკილი აქვთ, გატეხილია და გაშეიძლება მისი გადმოწერა, დაინსტალირება და თამაში. ზოგი თამაში აქედან არ არის გატეხილი, მაგათაც FIFA 16 არ არის და კრეკი FIFA-სი. კიდევ არ არის ბევრი თამაში, უკვე დრო თქვა რა. აი, ხედავთ, აქეთ ჩამოყევით და არის ძალიან ორი თამაში შეგვიძლია. აი ახლა აგიწესა. აგიხსნით, როგორ უნდა გადმოწეროთ. ეხო არის რომელი თამაში ეს, აი სახელწოდება მისი, ადამის ადამ ვენტურ. დავაჭერთ მორ რო წერია აი ამას. ამოგვიგდებს ისო რეკლამებს, მაგრამ არ ვინერვიულოთ. აი შევედით უკვე თამაშისადაც. აგერ თამაშის აღწერა. რაზე არის თამაში, რომელზე არის გამოშვებული, ვისი გამოშვებული არის, აი რა ზომა არის თამაში, საგერა წერია 2.9 GB. გადავალთ system requirements-ში. აქ წერია უკვე სისტემური მოთხოვნილებები, ყველაზე მინიმუმი და მაქსიმალური, რაც ჭირდება თამაშს. ოდიში ძალიან ბევრი რეკლამა გაიხსნა. აქ უკვე screenshots რო წელია, სურათები თამაშიდან, gameplay, თამაშის ვიდეო, info, კიდევ წერი ახსნა, როგორ უნდა დაინსტალიროთ თამაში. თუ ვინ არის გაქვთ, უბრალოდ შეგიძლია დამოარქივოთ ვინ არით პროგრამად. თუ არა, გადმოწერთ პროგრამას სახელად Diamond Tools. ეხლა აი ახლა გიხდით უკვე როგორ უნდა გადმოწეროთ თამაში. ესენი არ გჭირდება, ეს ISO ISO აწერია ზევით. ჩამოვა ბოლოში და სადაც ეწერება torrent დავაჭერთ იმას. სურათი არის, ეს იქნება თუ ეს. ახლა გადმოწერ torrent files დავაჭირე. გადმოწერ torrent files. torrent ფაილი გადმოიწერა, აი როგორ შეგდათ ხოვით. აქ. აი ეს აღარ გჭირდება ჩვენ.
თქვენ ხო რაც შეეხება, როცა განმოწერთ ამ ტორენტ პროგრამას და აინსტალირეთ, ჩვეულებრივ მიყევით, მე უკვე განმოწერილი ვარ, დაინსტალირებული და განახებთ უკვე როგორ უნდა ისახნას. გაიხსნას აქ აი ეს ფაილი. უბრალოდ აი ამ ფაილს დაიწერება, როგორც ხედავთ, წვანეზე შუაში U. დავაკლიკებთ ორჯერ მაუსის მარცხენა კნოპით. გაიხსნება პროგრამა uTorrent. აი თამაშის ფაილიცა, ISO ფაილი არის. შეგიძლია twin rar-ი პროგრამა twin rar-ითაც ამოვარქიოთ. ეს განყოფილება საიდანაც შეგიძლიათ მიუთითოთ თამაშის papka folder-ის ადგილდათ, რომ გადმოწერის დროს შეინახოს. მე მითითებული მაქვს desktop-ზე შეინახავს, ანუ თქვენ თუ გინდათ მიუთითებთ CD disk-ს, აი აქედან ეწერება. თქვენთან როგორ იქნება დისკების სახელწოდება, არ ვიცი. ეგ გაერკვევით ალბათ, ის ძალიან მარტივია. მოკლედ ამაზე, რომ აქ ყველაფერი გასაგებია მარტივი არის ჩემი აზრით, ბევრი ახსნა არ არის საჭირო. დავაჭერთ უკვე OK-ის. აი თვითონაც ხედავთ როგორ არის, რა ხდება. გადმოიწერს აგერ გადმოწერის სიჩქარეს წერია. ატვირთვის სიჩქარე წერია და აი დრო კიდევ. Ну, ახლა 5 საათი და რაღაც დრო არ უნდა, ინტერნეტი ძლიერი ინტერნეტი მაქვს ცოტათი და ეს თავისით აკაჩავს მოკლედ დრო თქვა სიჩქარეს. შეგიძლია ჩვიდად იყოთ. შეგიძლიათ ეს თუ შუქი გამოგერთოთ ან რაღაცა რამე მოხდა ისეთი ან ინტერნეტი რა გაქვთ. ეს ისეთი პროგრამაა, რომ გაჩერდება გადმოწერა და მე როცა იქ მოგვარდება ეს პრობლემა, შეგეკნებათ, შეგიძლიათ ჩართოთ პროგრამი uTorrent-ი, გახსნათ ისევ და განაახლოთ გადმოწერა. აი, როგორ უნდა გავაჩეროთ გადმოწერა, ხა გეტყვით. მივიტანთ ის არს აქ, დავაკლიკებთ და დავაჭერთ ამ კრომპას. გაჩერდება გადმოწერა. ისევ თუ გვინდა რომ გადმოწერა განვაახლოთ. დავაჭერთ Start Torrent, აი აქ ამ კნოპას. დაიწყებს ისევ გადმოწერის განახლებას. მოკლედ, მე მგონი სრულიად გასაგები იყო. საიტს კიდევ განახებთ, მე წავშლი ახლა ამას. საიტს მისამართ დავდებ ვიდეოს აღწერაშიც, ლინკშიც. აი საიტი განახოთ კიდევ აქ. skidrow.reloaded.com შეგიძლიათ აქ მოიძიოთ ეგრეთ წოდებული დაკრეკილი თამაშები პირატულები. მოკეთ კარგად ზანდებოდეთ. შემდეგშიც რამე ვიდეოს დავდებ, შეიძლება ეს იყოს თამაშის gameplay. კარგად იყავით.